გამარჯობა ეთერში 4 ამბები 4-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. 1 საათის წინ ნაციონალური მოძრაობის ოფისში ბრიფინგი გამართეს ნაციონალური მოძრაობა ირაკლი სესიაშვილისგან, მთავარი პროკურორისგან, უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელისა და მოადგილისგან განმარტებებს ითხოვს. საუბარია კრიმინალურ შემთხვევასთან, სადაც მათი ინფორმაციით ფიგურირებს ქართული ოცნების წევრის ირაკლი სესიაშვილის შვილი. მათი განმარტებით ამას ადასტურებს მთელი თითის ანაბეჭდები, საუბარი ეხება კრიმინალურ შემთხვევას. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეხლა ნაციონალურ მოძრაობაში ჩატარებული ბრიფინგის თქვით მოკლე ფრაგმენტი და შემდეგ განმარტებები, პირველი განმარტებები ვთხოვოთ თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს. სამართლის საქმე ნომერი 00-60-40-51-05 აბიძრა თბილისში მომხდარ ქურდობის ფაქტზე, რომელიც დღემდე გამოუძიებელია. დანაშაულების ადგილზე ჩატარებული ოპერატიული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საექსპერტო კრიმინალური სამსახურმა ნიფტუკიცების სახით ამოიღო სავარაუდო დანაშაულის ხელის ანაბეჭდები, რომელიც ექსპერტიზის ბიურომ ცნო ვარგისად და დარეგისტრირდა სამძებრო სამსახურის ბაზაში. იმდინარე წელს სპეცსამსახურს, კერძოდ ზუსს, მუშაობის დაწყების სურვილით საქართველოს მოქალაქე მიმართა. სპეციალური პროცედურების გავლის შემდეგ, რაც ზუსში მუშაობის დაწყება სჭირდება, დაქტილოსკოპიის ანალიზმა გამოავლინა, რომ ამ მოქალაქის ანაბეჭდის ნიმუშები ჩადენილი დანაშაულის ადგილიდან ამოღებული ანაბეჭდების იდენტურია. ჩვენი ინფორმაციით, ამ მონაცემების თანხმედრის შესახებ საქმის კურსში იყო გომელაურისა და გოგაშვილის უწყება. მიუხედავად ამისა, რეაგირება არ მომხდარა. პროკურატურამ კი მთავარი პროკურორის ირაკლი შოთაძის უშუალო ჩარევის შედეგად ეს საქმე საერთოდ მიჩქმა. საუბარი ეხება მოქალაქეს, რომელიც გახლავთ პარლამენტის წევრის, თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის, დობის ჯგუფის ხელმძღვანელის და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ირაკლი სესიაშვილის შვილს, დავით სესიაშვილს. დაუყოვნებლივ მოვითხოვთ საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარისაგან ირაკლი სესიაშვილისაგან ამ ფაქტთან დაკავშირებით განმარტებას. ასევე მოვითხოვთ საქართველოს გენერალური პროკურორისაგან ირაკლი შოთაძისაგან განმარტებას ქურდობის ფაქტზე, აღძრული სისხლის სამართლის საქმეზე და ასევე ვითხოვთ მიმდინარე გამოძიების და გამოძიებასთან დაკავშირებული დეტალების გასაჯაროებას. მოვითხოვთ სუსის ხელმძღვანელის ვახტანგ გომელაურისა და მისი მოადგილის იოსებ გოგაშვილისაგან გაასაჯაროონ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით მათ ხელთ არსებული ინფორმაცია. ასევე მოვითხოვთ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრისაგან გიორგი ფედრიშვილისაგან დაუყოვნებლივ გაასაჯაროოს ყველა ის დოკუმენტი, რომელიც შესოსოში არსებობს როგორც სისხლის სამართლის საქმის, ასევე დავით სესიაშვილის თანამდებობაზე სავარაუდო დანიშნვის შესახებ. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ უსმენთ ნაციონალურ მოძრაობაში გამართული ბრიფინგისგან ბრიფინგის ფრაგმენტს. ახლა კი პირდაპირ ეთერში ტელეფონის საშუალებით ჩაგორთვება ირაკლი სესიაშვილის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეა და არის პირი, რომლის შვილის კრიმინალურ შემთხვევასთან კავშირზე და შემდეგ საქმის ჩაფარცხვაზე დასკვნის გამოტანა შეიძლება საუბრობდა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრი. ბატონო ირაკლი, რა შემთხვევაზეა საუბარი? თქვენ ბუნებრივია გეკნებათ ინფორმაცია, იმიტომ რომ საქმე თქვენს შვილს ეხება. ეს რა შემთხვევასთან ამბობთ? არ აქვს საქმე და ფაქტთან არ აქვს საქმე, აქვს ჩაოლების სიბინძურესთან საქმე. რა ხასიათიც აქვს ნაციონალურ მოძრაობას? ზუსტად ის აშკარა გამოვლინება ამ შემთხვევაში სიბინძურება. ჩემი შვილი მართლაც არის უწესიერესი განათლებაზე, სწავლაზე, პროფესიულ განვითარებაზე ორიენტირებული ადამიანი. ერთი თვის წინ მართლაც დაიწყო სუსში მუშაობა 6-წლიანი ხელშეკრულებით, იმის გამო რომ სწორედ მას აქვს ინტერესი რა მიმართულებით განვითარდეს, რისი უფლებაც მას აქვს და სავარაუდოდ სწორედ იმის დემონსტრირებისათვის, რომ ჩემი შვილი მუშაობს და ეს ერთი სიმართლეა, ამას ნაციონალური მოძრაობა მიიღება მეორე წვლილი, იმიტომ რომ საზოგადოებაში რაღაცა ჩემს წინააღმდეგ უარყოფითი განწყობები ჩამოყალიბებული იყო და ვინმეს მაინც ეფიქრა, რომ აი ეს შეიძლება სიმართლე იყოს და აი ამ სიბინძურით კიდევ ერთხელ თავი გამოიჩინა ნაციონალურ მოძრაობამ. რა თქმა უნდა, ამას უპასუხოდ არ დავტოვებ. თუ ნაციონალურ მოძრაობას იმის ვაჟკაცობა არ აქვს, ჩემს წინააღმდეგ თუნდაც პოლიტიკურად რაღაც მებრძოლონ რაღაცა სათქმელი ქონდეთ ჩემი ოჯახის წევრებზე, თავდასხმას მე მართლა არ ვაპატებ და ამას არ დავწერ. რაღაც ასეთ შემთხვევას ქონდა ადგილი? აი ისინი ამბობენ, რომ დაფიქსირებულია ხელის ანაბეჭდები დამნაშავის და ეს ემთხვევა თქვენი შვილის ხელის ანაბეჭდებს და რომ ეს ამბავი მიიჩქმალა მაშინ, როდესაც თქვენი თქმით სუსში აკავდათ ის 6-თვიანი კონტრაქტით, როგორც თქვენ საუბრობთ. ჩემი შვილი არასდროს
სრული პასუხისგებლობით ვიძახი, ჩემ შულს არაზრდოს საქმე არ ქონია სამართალდამცავ ორგანოებთან, არცერთ საქმეს ჩემ შულს არ ფიქრებს. ანუ ეს მოგონილი ამბავი იყო მათი მხრიდან? ბატონო, მოგონილი ამბავი იყო, ანუ არანაირი თითის ანაბეჭდი დავით სესიაშვილის. ჩემი გათვლებით ჩაულებრივი ხა ნაცნობ მოძრაობას ეხლა არ ვიცნობთ, ყველა ვიცით მათი ასე ვთქვათ საინფორმაციო სტრატეგია რაზე აგებული, ერთი სიმართლე უნდა თქვა და მე იმას უნდა მიაბარ რამდენიმე წვილი, რომ საზოგადოებაში რაღაცა შეიქმნა იმის თამაშდება, რომ შეიძლება სიმართლესთან ერთად წვილიც სიმართლე იყოს. აი ამაზე იყო მთლიანად აგებული, ეს უბრალოდ ჩემს წინააღმდეგ მიმართული ხმედება. და ამაზე რა თქმა უნდა პასუხს ვაკლებ. ბატონო ირაკლი, ეს მათ მოიგონეს თუ რაღაც ტიპის ინფორმაცია შეიძლება შიგნიდან ჰქონდათ, ანუ ასეთი ამბის. ვერ დავიწყებთ, დიანა, მარჩიელობას როგორ მოიგონეს, რა ასე ვთქვათ შეთქვეს, აი ეს ჩემს პრეროგატივას ცილდება. მე პირდაპირ შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ ჩემ შვილს არაზროს ხალხს უსვამს სამართალდამცავებთან რაიმე ტიპის შეხება არ ქონია და ვერც ექნებოდა მეათ ვინც ჩემ შულს იცნობს თქვენ გადაცემას ბევრი უყურებს და ძალიან კარგად იციან როგორი შვილი იყოს, როგორი წესიერი არის და როგორი ორიენტირებულია სწავლა განათლებაზე, მართლაც მეამაყება ისეთი ტიპის საჩვენებელი შვილი იყოს. და ხა ჩემი შვილი ქურდობასთან აი ეს საერთოდ აბსოლუტურად ზღაპარი არის. უბრალოდ ეს ჩაულებრივი ბინძური კამპანია, რითი გამოჩნდნენ ტელევიზორში რუსთავიოზე არიციან. აი ეს იყო მათი ალბათ ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი ამ შემთხვევაში. თქვენ თქვით რომ არ დატოვებთ ამას უპასუხოთ, ანუ რას აპირებთ? აუცილებლად ხა მე ამჟამად რაღაც ამთელობის პრობლემა მაქვს და ვერ ვახერხებ და მე იურისტებთან აუცილებლად გავიდი კონსულტაციას, ავარაუდოთ სასამართლოს მიმართავ ცილისწამებისთვის. გასაგები, ანუ თქვენ ცილისწამებისთვის უჩივლებთ კონკრეტულ პერსონას, რომელმაც ბრიფინგი გამართა თუ ნაციონალურ მოძრაობას? ის ამას უკვე ხა იურისტები მირჩევენ როგორ ჯობია. კარგი, ძალიან რომ ფაქტი არის რომ უპასუხოდ არ დარჩება და არა მარტო ამ ნაწილში, არამედ პოლიტიკურადაც პასუხს აგებენ. ძალიან დიდი მადლობა.